სახელმწიფო აუდიტის სამსახური 2023 წლის ანგარიშ საქვეყნებს გამოვლენილია 21,2 მილიონი ლარის დარღვევა, რაც საბიუჯეტო რესურსების არაეფექტიან, არაეკონომიურ და არამიზნობრივ ხარჯვას უკავშირდება. სამსახურის ინფორმაციის ნაკლოვანებებით მიმდინარეობს ქვეყანაში სახელმწიფო შესყიდვები. ხარვეზები იკვეთება შესყიდვების ყველა ეტაპზე, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში. Problemebia მიმწოდებელი კომპანიის შერჩევის პროცესშიც, არ კეთდება ბაზრის მოკვლევა. Ფასები კი გასუძლებში მიღებული მომსახურების საფუძველზეა დადგენილი, რაც შესყიდვის გამოცხადების პერიოდისთვის არარელევანტურია. Სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვის დროს შემსყიდველი ორგანიზაციების მიერ რიგ შემთხვევაში ბაზრის კვლევა სათანადოდ არ არის ჩატარებული. რიგ შემთხვევებში შესყიდვის სავარაუდო ფასი განსაზღვრულია გასულ წელს მსგავსი მომსახურების შესყიდვის ფასის შესაბამისად, თუმცა შესყიდვის ვადის გათვალისწინებით აღნიშნული კვლევა არავალიდურია. 2022 წელს 418 შემდგარი ტენდერიდან 75-ის შემთხვევაში დაფიქსირდა 20%-იანი და მეტი ფასის შემცირება. Კერძოდ, განხორციელებულ ტენდერებში შესყიდვების ჯამური სავარაუდო ღირებულება შემცირდა 13,500 ლარით. ამასთანავე, სახელმწიფო შესყიდვების მართვაში არსებული ნაკლოვანებებისა და შიდა კონტროლის სისუსტის გამო მხარჯავი დაწესებულებების მიერ სახელმწიფო შესყიდვების მოსამზადებელი სამუშაოების დროს რიგ შემთხვევაში სათანადოდ არ ხდება არსებული რისკების შეფასება, რამაც ინფრასტრუქტურული პროექტების დადგენილ დროში შეუსრულებლობა გამოიწვია. Ანგარიშის მიხედვით ჩატარებული აუდიტების შედეგად გამოვლენილი საბიუჯეტო რესურსების მართვასთან დაკავშირებული ნაკლოვანებები საჯარო უწყებების მიერ ბიუჯეტის არარაციონალურად და არამიზნობრივად გამოყენების შემთხვევებს მოიცავს. Პროექტების არასათანადო დაგეგმვის და განხორციელების გამო საბიუჯეტო სახსრები არაეფექტიანად იხარჯება. Საბოლოოდ კი ხშირად პროექტები ან ვერ სრულდება, ან ისეთ ადგილზე კეთდება, სადაც მოსახლეობა არ ცხოვრობს და მისი გამოყენება უბრალოდ შეუძლებელია. Ასევე მუნიციპალიტეტებისთვის მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება დასუფთავების მოსაკრებლის ადმინისტრირება. 2023 წელს აუდიტის სამსახურის მიერ შესწავლელი 13 მუნიციპალიტეტიდან 11 შემთხვევაში 9 იურიდიული და ფიზიკური პირების მიერ 2021-22 წლებში გადაუხდელმა დასუფთავების მოსაკრებელმა ჯამურად 1,4 მილიონი ლარი შეადგინა. მიღმა ამისა მუნიციპალურმა ერთეულებმა ზარალი ნახეს სასამართლოში გამოუცხადებლობის გამოც. Სასამართლო დავის მიმდინარეობისას ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის პასუხისმგებელი პირები არ გამოცხადდნენ სასამართლოში, რითაც მუნიციპალიტეტმა დაკარგა საკუთარი ინტერესების დაცვის შესაძლებლობა. სასამართლომ მიიღო დაუსწრებელი გადაწყვეტილება და მერიას დაეკისრა მიმწოდებლისთვის 19,500 ლარის გადახდა. Სასამართლო დავის მიმდინარეობისას გარდაბნის მუნიციპალიტეტის მიერ საპროცესო ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო სასამართლომ მტკიცებულებათა გამოკვლევისა და შეფასების გარეშე მიიღო დაუსწრებელი გადაწყვეტილება, რითაც მერიას დაეკისრა მიმწოდებლისთვის 520,000 ლარის გადახდა. Აუდიტის ანგარიში აერთიანებს ქვეყნის მასშტაბით მიმდინარე პროექტების ეფექტიანობის ანალიზსაც. Ერთ-ერთი პროექტი, რომელიც აუდიტის სამსახურის შეფასებით ხარვეზებით მიმდინარეობს, ლოგინ ჯორჯია, რომელსაც უფენეტი ახორციელებს. Აუდიტის სამსახურის შეფასებით სამიზნე: გეოგრაფიული არეალის შერჩევის კრიტერიუმი ეყრდნობა მოძველებულ ინფორმაციას და ვერ ასახავს მიმდინარე მდგომარეობას. შესაბამისად, მათი ინფორმაციით პროგრამის ფარგლებს გარეთ რჩებიან ისეთი დასახლებული პუნქტები, რომლებიც დადგენილების თანახმად აკმაყოფილებენ შესაბამის კრიტერიუმებს. Აუდიტის დასკვნაში გაჟღერებულ კითხვებს პროექტის მესვეურებმა უპასუხეს. Აუდიტის პერიოდში ინტერპროვაიდერების მხრიდან პროგრამით დაინტერესება არ იყო მაღალი. Არსებობს რისკი იმისა, რომ აღნიშნული გარემოება აქტუალური იქნება პროგრამის დასრულებისთვის. ვინაიდან დაგეგმვის ეტაპზე სათანადოდ არ შეფასებულა პროვაიდერების საჭიროებები და არ მომხდარა იმ მინიმალური პირობების იდენტიფიცირება, რომლის შემთხვევაშიც კერძო ოპერატორები იქნებოდნენ დაინტერესებულნი აღნიშნულ დასახლებულ პუნქტებში მომსახურების მიწოდებით. Როგორც ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტს, ჩვენ პროექტსაც გარკვეული შეფერხება ახასიათებს და ჩვენთან მიმართებით ეს შეფერხება, როგორც წესი, არის რთული რელიეფი, სეზონურობა, მეტეოროლოგიური პრობლემები, კაცრი ზამთარი, როგორც მოგეხსენებათ, და გარდა ამისა ასევე მნიშვნელოვანი არის კვალიფიციური სამშენებლო კომპანიების სიმცირე. ჰქონდა კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ინფორმაციას მივაწოდეთ, ჰქონდა გარკვეული ინფორმაციის გაცვლა, საბოლოოდ დასკვნა დაიდო ის, რაც დაიდო. Აუდიტის ანგარიშიდან ირკვევა, რომ ჯამში ჩატარდა 51 აუდიტი, საიდანაც 15 ფინანსური, 24 შესაბამისობის და 10 ეფექტიანობის იყო. ჯამურად კი 21,200,000 ლარის დარღვევები გამოვლინდა, საიდანაც 8,900,000 ლარის საჯარო უწყებების მხრიდან ბიუჯეტის არაეფექტიან მართვას უკავშირდება. 1,600,000 ლარის დარღვევა გამოვლინდა აქტივების მართვის მიმართულებით, ხოლო 10,800,000 ლარი შესყიდვების მართვასთან დაკავშირებულ დარღვევებს ეხებოდა. აუდიტის სამსახურის ყოველწლიური ანგარიში პარლამენტს უკვე წარედგინა.